იგს-BOX ინტერაქტიული, გასართობი, საგანმანათლებლო. იგს-BOX მოზარდებისთვის. იგს-BOX მოგესალმებათ ინტერაქტიული გასართობის საგანმანათლებლო გადაცემა, ანუ იგს-BOX მოზარდებისათვის და მე მისი წამყვანი ქრისტინე სამხარაძე, საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიო პირველი არხის ეთერში ტაღაზე FM 104.4-ზე, ასევე ინტერნეტ საიტზე 1tv.gr წარმოგიდგენთ თემებს, რომლებიც ჩვენმა თანატოლებმა მოამზადეს თქვენთვის. ვიდრე გაგაცნობთ დღევანდელი გადაცემის ანონსს, შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ გახდეთ ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის წევრი, რადგან იგს-BOX ახალი განსხვავებული საინტერესო და სასარგებლო გამოცდილების მიღებით დაინტერესებულ უფროს კლასელებს გუნდთან სათანამშრომლოდ იწვევს. ინფორმაციისათვის დაგვიკავშირდით ტელეფონზე 240 93 20 ან მოგწერეთ გადაცემის Facebook გვერდზე იგს-BOX მოზარდებისათვის. იგს-BOX ახლა კი გეტყვით, რას მოისმენთ დღევანდელ გადაცემაში. FM ბლოგერში მარიამ ხომასურიძე გიამბობთ ადამიანზე, რომლის იმიჯიც კინოს მოყვარულებისათვის ერთ უმნიშვნელო, მაგრამ ძალიან დასამახსოვრებელ დეტალთან ასოცირდება და რომელიც ცხოვრებაში თითქმის ისეთივეა, როგორიც მის მიერ შექმნილი კინოგმირები. სანიშნეში ირაკლი მაჩაიძე მოგიყვებათ მე-19 საუკუნის ახალგანთქმული სამხედრო ქირურგის თითქმის დაუჯერებელ და ლეგენდად ქცეული ცხოვრების ამბავს. Flashback-ში მათე გულუასთან ერთად გადაავლებთ თვალს ისტორიაში დავიწყებული ან უცნობი ომის სახელით შესულ შეიარაღებულ კონფლიქტს. გადაცემის ბოლოს მუსიკალურ ბლოგში მოისმენთ სხვადასხვა დროის ჰიტებს და ინფორმაციას მათი შემსრულებლების შესახებ. იგს-BOX ვიდრე FM ბლოგერს შემოგთავაზებთ, გეტყვით, რომ თუ დაინტერესდით იგს-BOX-ის შეთავაზებით და ჩვენს გუნდთან თანამშრომლობის სურვილი გაგეშინდათ, შეგიძლიათ ესტუმროთ გადაცემის Facebook გვერდს და თვალი გადაავლოთ ჩვენი გუნდის წევრების მიერ მომზადებულ მასალებს. გარდა იმისა, რომ ეს გაგიადვილებს თქვენთვის ან თქვენი მეგობრებისათვის საინტერესო თემის შერჩევას, მასალის მომზადებაშიც დაგეხმარებათ და თუ თქვენს ნამუშევარს შეტყობინების სახით ჩვენს გვერდზე იგს-BOX მოზარდებისათვის გამოგგზავნით, ჩვენ ნებისმიერ დროს მზად ვართ საინტერესო და სასარგებლო გამოცდილების მიღებაში დაგეხმაროთ. ახლა კი მოვუსმინოთ FM ბლოგერს. FM ბლოგერი 102.4 FM ბლოგერი. ქვაბქუდა, ხელჯოხი, პატარა ულვაში და დიდი ფეხსაცმელები. ეს 4 რამ საკმარისია იმისთვის, რომ კინოს მოყვარულებმა მათ უკან ჩარლი ჩაპლინი და მისი ცნობილი, ბევრისთვის საყვარელი პერსონაჟი, პატარა მაწანწალა ამოიცნონ. თანამედროვე კინოსაც ჰყავს ისეთი გმირი, რომელიც ერთუმნიშვნელო აქსესუართან, თითქოს ჩვეულებრივ, მაგრამ ძალიან დასამახსოვრებელი ფორმის სათვალესთან ასოცირდება. ის ჩარლი ჩაპლინის პერსონაჟისგან განსხვავებით ცხოვრებაში ზუსტად ისეთივეა, როგორიც ეკრანზე და მისი სახელია ვუდი ალენი. მე მარიამ ხომასურიძე ვარ და ჩემთვის ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ კინორეჟისორზე ვუდი ალენზე მინდა გიამბოთ. ის თანამედროვე კინემატოგრაფიის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ფიგურაა. დაიბადა 1935 წელს ნიუ-იორკში, ებრაულ ოჯახში. ის ამერიკელი კინორეჟისორი, სცენარისტი, მსახიობი, კომედიანტი, მწერალი და მუსიკოსია. მის ბავშვობას ბედნიერი ნამდვილად არ ეთქმის, რადგან გარდა იმისა, რომ მშობლები ერთად არ ცხოვრობდნენ, ვუდის დედასთან მაინც და მაინც კარგი ურთიერთობა არ ჰქონდა. ნიუ-იორკული ცხოვრების თავისებურებები, ებრაული თემი და ოჯახური ურთიერთობის სირთულეები მომავალი რეჟისორის შემოქმედებისათვის ნაყოფიერი ნიადაგი აღმოჩნდა. და ვფიქრობ, ვუდი ალენის ფილმების უმეტესობა მისი ბიოგრაფიის ილუსტრაციას გავს. ალბათ ადრეულ წლებში სწორედ ამიტომ რეჟისორი ხშირად ირგებდა საკუთარი ფილმების პერსონაჟების როლებს. თითქოს სხვა მსახიობებს ვერ ანდობდა ჩანაფიქრის განხორციელებას. პირველი ფილმი, რომელთაც ვუდი ალენი გავიცანი, იყო შუაღამე პარიზში. ფილმის მთავარი გმირი მოულოდნელად წარსულში 1920-იანი წლების პარიზში აღმოჩნდება და გაიცნობს იმდროინდელ ცნობილ ხელოვანებს, პიკასოს, ჰემინგუეის, გერტრუდა სტაინს და სხვებს. სხვათა შორის ფილმში ერთ-ერთ ეპიზოდურ როლს საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტის ნიკოლა სარკოზის მეუღლე კარლა ბრუნიც ასრულებს. ამ ეპოქაში მოხვედრაზე არაერთხელ მიოცნებია და ფილმის ყურებისას თითქოს მართლაც იმ წლების პარიზის ქუჩებში აღმოჩნდი.
მას შემდეგ ვუდი ალენის შემოქმედებას დიდი ინტერესი თუ ეცნობი. მომწონს მისი გამორჩეული იუმორი. ვაფასებ, რომ ერთგვარი სარკაზმისა და ცინიზმის მიუხედავად, ვუდი ალენი თითქმის არასდროს არის სასტიკი. მისი ფილმები თითქმის არასდროს გიჩენს სასოწარკვეთის განცდას. სამაგიეროდ თითქმის ყოველთვის ფიქრისკენ გიფიძგებს. მას შემდეგ, რაც 1973 წელს მისი ფილმი მძინარე ოსკარის ნომინაციის გარეშე დარჩა, ვუდი ალენს კინოდაჯილდოებების მიმართ ისედაც უარყოფითი დამოკიდებულება კიდევ უფრო გაუმძაფრდა და ცერემონიებსაც აღარ დასწრებია. მისი შეფასებით კინოდაჯილდოებების მთელი კონცეფცია სისულელეა. მისთვის საკუთარ ნამუშევრებზე სხვა ადამიანების აზრი არ არის საინტერესო, რადგან თუ შენ იღებ ჯილდოს, რომელსაც სამსახურებისთვის იღებ, მაშინ უნდა აღიარო მათივე შეფასება, როდესაც გეუბნებიან, რომ შენი ფილმი არ ვარგა. ვუდი ალენი ძალიან ნაყოფიერად მუშაობს. 48 წლის განმავლობაში 74 ფილმი აქვს გადაღებული. ქალი მის ცხოვრებაშიც და ფილმებში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს და ერთ-ერთი ასეთი მისთვის დაიან კიტონია. ქალი, რომელთანაც ვუდი ალენს ხანმოკლე, მაგრამ თავბრუდავხვევი რომანი ჰქონდა და რომლის სიყვარულიც მისი ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევრის ენი ჰოლის მუზად იქცა. რეჟისორის თქმით, ის ახლად სიამოვნებით გაუწევდა პარტნიორობას დაიან კიტონს, მაგრამ სამწუხაროდ იძულებულია აღიაროს, რომ მაყურებლისთვის 60 წელს გადაცილებული წყვილების რომანტიკული ისტორიის ეკრანზე ყურება მაინც და მაინც მიმზიდველი არ არის. რაც შეეხება ცხოვრებას, ვუდი ალენი თავის უდიდეს სიმდიდრით მანქანასა და მძღოლს მიიჩნევს. აღმერთებს ინგმარ ბერგმანს და მარდა გრეჰემს, რომლის პოსტერიც მისი ოთახის კედელს ამშვენებს. უკრავს კლარნეტზე თავის ჯაზ-ბენდთან ერთად, არასოდეს უყურებს საკუთარ ფილმებს, არც კრიტიკოსთა რეცენზიებს კითხულობს. სამაგიეროდ ერთი პროექტის დასრულებისთანავე ახალ პროექტზე იწყებს ფიქრს და თითქმის არასოდეს უცროვებს იმედებს მისი შემოქმედების თაყვანისმცემლებს, მათ შორის მეც. მე მარიამ ხომასურიძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. FM ბლოგერი 102.4 FM ბლოგერი. ეს იყო FM ბლოგერი მარიამ ხომასურიძესთან ერთად. მან თანამედროვე კინოს ერთ-ერთ გამორჩეულ ფიგურაზე, ვუდი ალენზე გვიამბო. ცოტა ხანში ირაკლი მაჩაიძის სანიშნეს შემოგთავაზებთ. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ რადიო პირველი არხის ეთერში ტაღაზე FM 103.4-ზე, ასევე ინტერნეტ საიტზე 1tv.gr თქვენ უსმენთ ან უყურებთ ინტერაქტიულ გასართობ საგანმანათლებლო გადაცემას, ანუ იგს-BOX მოზარდებისათვის. მე მისი წამყვანი ქრისტინე სამხარაძე ვარ. ახლა კი მოვუსმინოთ სანიშნეს. სანიშნე. მოგესალმებით. მე ირაკლი მაჩაიძე ვარ და დღეს სანიშნეში მოგიყვებით მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და თითქმის დაუჯერებელი ამბის შესახებ, რომელიც ცოტავინმეს თუ სმენიან და თავად სპეციალისტებისთვისაც კი კერძოდ მედიკოსებისთვის უფრო ლეგენდას გავს ვიდრე სინამდვილეს. ზოგიერთი მკვლევარისა და წყაროს მტკიცებით მე-19 საუკუნის სახელგანთქმული სამხედრო ქირურგი ჯეიმს ბერი სინამდვილეში მარგარეტ ბალკლიზე მედიცინის ისტორიაში პირველი ექიმი ქალი იყო. და მიუხედავად იმისა, რომ იმ დროის წარმოდგენების მიხედვით ქალისთვის სრულიად შეუფერებელი საქმიანობის შესრულება ურთულეს პირობებში უხდებოდა, როგორც ამბობენ კოლეგა მამაკაცებს, საქმეში ტოლს არ უდებდა. ადვილი წარმოსადგენია, როგორი რეაქცია ექნებოდა საზოგადოებას, რომ სცოდნოდა ყველასგან აღიარებული ექიმი სინამდვილეში ქალი იყო. დიახ, მარგარეტის დიდი საიდუმლო სწორედ ის იყო, რომ ის საკუთარ სქესს საგულდაგულოდ მალავდა. როგორც წყაროები ირწმუნებიან, ის ირლანდიელი მემწვანელის ქალიშვილი იყო. 1800-იანი წლების დასაწყისში მან მამაკაცად გადაცმულმა დაიწყო სწავლა ედინბურგის სამედიცინო აკადემიაში, რომელიც წარმატებით დაასრულა და 1812 წელს მიღებული დიპლომის საფუძველზე სამედიცინო საქმიანობის უფლება მოიპოვა. სამედიცინო აკადემიის წარჩინებით დასრულების შემდეგ ჯეიმსმა სამხედრო ქირურგის პროფესია აირჩია. ჯეიმსი თავისი საქმის ნამდვილი პროფესიონალი იყო, ამიტომ ხშირად აგზავნიდნენ მივლინებით სხვადასხვა ინგლისურ კოლონიებში. ბერიმ დიდი ხანი დაჰყო ინდოეთში, მაგრამ სახელი და დიდება სამხრეთ აფრიკაში სამსახურის დროს მოიპოვა. პროგრესული შეხედულებების მქონე ექიმი ებრძოდა სხვადასხვა ეპიდემიებს და ატარებდა რეფორმებს, რომლებიც აფრიკელთა საყოფაცხოვრებო თუ სამედიცინო პირობებს გააუმჯობესებდა. ებრძოდა საზოგადოების უდიერ დამოკიდებულებას კეთროვნების მიმართ. მონაწილეობდა თანამედროვე წყალგაყვანილობის სისტემების შექმნაში, რომლებიც ნაწილობრივ ახლაც მოქმედებს და ასე შემდეგ. ქირურგიის გარდა ბერის ინტერესის სფეროს გინეკოლოგია წარმოადგენდა. სწორედ ჯეიმს ბერიმ ჩაატარა აფრიკაში პირველი საკეისრო კვეთა, რითიც მშობიარესად და ჩვილსაც სიცოცხლე შეუნარჩუნა. თავისი მიღწევებით ჯეიმს ბერიმ უდიდესი გავლენა მოახდინა სამხრეთ აფრიკის განვითარებაზე და მნიშვნელოვნად გააუმჯობესა რეგიონის სოციალური და სამედიცინო ასპექტები. ზოგიერთი დოკუმენტი ადასტურებს, რომ ბერი ადგილობრივი სამედიცინო კადრების აღზრდასაც ემსახურებოდა.
მან შექმნა სამედიცინო სკოლა, რომელშიც თავის ოსტატობას ადგილობრივ მაცხოვრებლებს გადასცემდა. ბერის ინიციატივით მარაგდებოდა აფრიკის მიყრუებული სოფლები მედიკამენტებით, რამაც მალარიით და სხვა საშიში ინფექციებით დაავადებული ათასობით ადამიანის სიცოცხლე იხსნა. თანამედროვეთა მოგონებებიდან ირკვევა, რომ უდიდესი დამსახურების მიუხედავად კოლეგებს ნიჭიერი ექიმი არ უყვარდათ მისი უაღრესად რთული ხასიათის, უცნაური გარეგნობის, მეტისმეტად მჭახე ხმისა და იმ დროის მორალთან შეუსაბამო შეხედულებების გამო. ბერი ხშირად ეჩხუბებოდა ხელმძღვანელობას და შემჩნეული იყო ქალაქის გუბერნატორთან ჰომოსექსუალურ კავშირში. სწორედ არასტანდარტული შეხედულებები გახდა ჯეიმს ბერის სამხედრო სამსახურიდან დათხოვნის მიზეზი. მან კაცის იმიჯით ექიმად 46 წელი იმუშავა და მთელი ამ ხნის მანძილზე მას ბრიტანეთში ექიმ ჯეიმს ბერის სახელით იცნობდნენ. მკვლევარების აზრით ეს სახელი მის ბიძას ირლანდიელ პოეტს ეკუთვნოდა. ექიმი ჯეიმს ბერი 1865 წელს გარდაიცვალა და ბუნდოვნებით მოცული ისტორია მისი სახელის გარშემო სწორედ აქედან დაიწყო. მოახლე ქალი, რომელმაც ცხედარი გააპატიოსნა, ირწმუნებოდა, რომ ექიმი ბერის სინამდვილეში მამაკაცი კი არა ქალი იყო. ვინაიდან ჯეიმს ბერიმ ცხოვრების უდიდესი ნაწილი ბრიტანეთის სამეფო ტახტის სამსახურში გაატარა, ამ ამბის გახმაურება არავის აძლევდა ხელს. ექიმი სასწრაფოდ დაასაფლავეს და მოახლეს ჭორაობისგან თავის შეკავება ურჩიეს. საიდუმლოებით მოცული ექიმის ისტორიაზე საზოგადოება კიდევ ერთხელ ალაპარაკდა მე-20 საუკუნის შუა წლებში, როცა ისტორიკოსი იზაბელ პეი სამხედრო არქივებზე მუშაობისას წააწყდა ჯეიმს ბერის დოკუმენტებს, რომლებიც თითქოს იმის მტკიცების საფუძველს იძლეოდა, რომ საუკუნის წინ გავრცელებული ხმების ახალგანთქმული ქირურგის სქესის შესახებ სინამდვილეს შეესაბამებოდა. 21 საუკუნის დასაწყისში სამხრეთაფრიკელმა უროლოგმა მაიკლ დიუპრიმ დაიწყო ექიმის პირადი მიმოწერის შესწავლა. წერილების ნაწილი მარგარეტ ბალკლის სახელით იყო ხელმოწერილი, ნაწილს კი ჯეიმს ბერი აწერდა ხელს. კალიგრაფიული ექსპერტიზის შედეგად დადგინდა, რომ მიმოწერის ავტორი ერთი და იგივე ადამიანი იყო, რამაც იზაბელ პეის კვლევების შედეგად გაჩენილი ეჭვები იმის შესახებ, რომ სახელოვანი ქირურგი სახელად ჯეიმს ბერი ბუნებაში არასდროს არსებობდა და რომ სინამდვილეში მისი სახელი და გვარი მარგარეტ ბალკლი გახლდათ, უფრო განამტკიცა. ის იძულებული იყო თავი მამაკაცად მოეჩვენებინა, რადგან იმ დროში ქალისთვის სამედიცინო კარიერის მწვერვალი უბრალო მოწყალების დის სამოღვაწეო ასპარეზი იყო. მარგარეტმა ისეთი ოსტატობით მოირგო მამაკაცის იმიჯი, რომ სამხედროებს, რომელთა შორის ქალმა მთელი ცხოვრება გაატარა, არასდროს შეპარვიათ ეჭვი, რომ მათი საბრძოლო იარების უბადლო მკურნალი ექიმი მამაკაცი არ იყო. თავისი ცხოვრების მანძილზე მან ასობით ადამიანი გადაარჩინა სიკვდილს და ისეთ სიტუაციებსაც უმკლავდებოდა, რომლებშიც სხვა ექიმები უბრალოდ უძლურები იყვნენ. მე ირაკლი მაჩაიძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. სანიშნე. ეს იყო ირაკლი მაჩაიძის სანიშნე, რომელშიც მან მე-19 საუკუნის სამხედრო ქირურგის ჯეიმს ბერის, იგივე მარგარეტ ბალკლის ისტორია გიამბოთ. იგს-BOX. ახლა იგს-BOX-ში Flashback-ის დროა, მაგრამ ვიდრე გადაცემას გავაგრძელებთ და მათ ეგულუეს მიერ შერჩეულ დროში გადავინაცვლებთ, შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ გახდეთ ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის წევრი, რადგან იგს-BOX-ი ახალი განსხვავებული სასარგებლო და საინტერესო გამოსვლების მიღებით დაინტერესებულ უფროს კლასელებს გუნდთან სათანამშრომლოდ იწვევს. ინფორმაციისათვის დაგვიკავშირდით ტელეფონზე 240 93 20 ან მოგწერეთ გადაცემის Facebook გვერდზე იგს-BOX-ი მოზარდებისათვის. Flashback. ნაწყვეტები ისტორიიდან. Flashback. დავიწყებული ან უცნობი ომი ისტორიაში ამ სახელით შევიდა იმ გარემოებების გამო, რომ კონფლიქტი მიმდინარეობდა მე-20 საუკუნის ორი ისეთ მნიშვნელოვან მოვლენას შორის, როგორიცაა მეორე მსოფლიო და ვიეტნამის ომები, რომლებმაც თავისი გლობალურობით, გეოპოლიტიკური შედეგებითა და რეზონანსულობით შეუდარებლად დიდი გავლენა იქონია მსოფლიოს განვითარებაზე. მე მათეგულო ვარ და დღეს Flashback-ით კორეის ომის პერიპეტიებს გადავავლებთ თვალს. მეორე მსოფლიო ომში იაპონიის დამარცხების შემდეგ იმპერიაში შემოვალ ოკუპირებულ ტერიტორიებს ეროვნული თვითგამორღვევის ტალღამ გადაუარა. ერთ-ერთი ქვეყანა, რომელსაც ეს პროცესები შეეხო, იყო კორეა. ომის დამთავრების შემდეგ ქვეყანა გაიყო ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საბჭოთა კავშირს შორის, მიუხედავად იმისა, რომ ამ უკანასკნელს წვლილი იაპონიის დამარცხებაში მიზერული ჰქონდა. შეთანხმების მიხედვით, ეს ვითარება დემოკრატიულ არჩევნებამდე უნდა გაგრძელებულიყო.
მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ამერიკასა და საბჭოთა რუსეთს შორის ურთიერთობების გაფუჭებამ და ჩინეთში სამოქალაქო ომის შედეგად კომუნისტური რეჟიმის დამყარებამ კორეაშიც დაძაბა და გაართულა ვითარება. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია ცდილობდა სამხრეთ კორეაში არჩევნების დანიშვნას, მაგრამ საბჭოთა კავშირმა ინიციატივას ვეტო დაადო, რითიც დემოკრატიული პროცესის განხორციელება პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა. კონფლიქტის კიდევ უფრო გამწვავების თავიდან ასაცილებლად ამერიკა და საბჭოთა კავშირი შეთანხმდნენ, რომ სამხრეთ კორეას ამერიკელები, ჩრდილოეთს კი რუსები 5 წლის განმავლობაში გააკონტროლებდნენ. საბჭოთა რუსეთმა ჩრდილოეთ კორეაში მმართველად დანიშნა კიმ ილ სენი, რომელსაც დაარსებინა კორეის სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკა და მარიონეტული რეჟიმის დახმარებით კომუნისტური პროპაგანდის გავრცელება დაიწყო. ამასობაში სამხრეთ კორეაში ამერიკელების ძალისხმევით დემოკრატიული არჩევნები ჩატარდა და მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე გაჩნდა კორეის რესპუბლიკა. მას შემდეგ, რაც 1959 წელს ამერიკულმა და საბჭოთა ძალებმა კორეა დატოვეს, კიმ ილ სენი შეეცადა სტალინი დაერწმუნებინა, რომ სამხრეთ კორეიდან ამერიკის წასვლა იქ არსებული დემოკრატიული ხელისუფლების სასამხობად ქვეყნის გასაერთიანებლად და კომუნისტურ რელსებზე გადასაყვანად კარგი წინაპირობა იყო. თავიდან სტალინის სიფრთხილით ეკიდებოდა ამას, მაგრამ შემდეგ 1950 წელს მაინც მისცა კიმ ილ სენს თანხმობა სამხრეთში შეჭრილიყო. თუმცა იმ პირობით, რომ საბჭოთა კავშირი მხოლოდ ეკონომიკური და ლოგისტიკური მხარდაჭერით შემოიფარგლებოდა და კონფლიქტში უშუალო მონაწილეობას არ მიიღებდა. გარდა ამისა, საჭიროების შემთხვევაში სამხედრო დახმარების სანაცვლოდ კომუნისტური ჩინეთის ლიდერმა მაო ძედუნგმა საბჭოთა კავშირისგან მიიღო ეკონომიკური პრობლემების მოგვარების ხელშეწყობის პირობა, რაც სამოქალაქო ომის შემდეგ დასუსტებული ჩინეთისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო. ყოველივე ამან შესაძლებელი გახადა ჩრდილოეთ კორეა სამხრეთში შეჭრილიყო და დემოკრატიული ხელისუფლების დამხობა და კომუნისტური რეჟიმის დამყარება ეცადა. გაერთიანებული ერების ორგანიზაციას და ამერიკის შეერთებულ შტატებს ესმოდა, რომ ამის დაშვება დომინოს პრინციპის ამოქმედებას ნიშნავდა, რაც რეგიონის ქვეყნების ერთი მეორის მიყოლებით გაწითლებას გამოიწვევდა და შესაძლებელს გახდიდა კომუნისტური იდეოლოგიის წარმატებულ გავრცელებას ამერიკასა და ევროპის ქვეყნებშიც. მოვლენების ასეთი განვითარების თავიდან ასაცილებლად ამერიკამ და რამდენიმე მოკავშირე ქვეყანამ სამხრეთ კორეაში სამხედრო ძალები გადასხა და ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგ საომარი ოპერაციები დაიწყო. მოკავშირეთა ძალისხმევით კომუნისტური რეჟიმისგან სამხრეთ კორეის გათავისუფლების შემდეგ საბრძოლო მოქმედებები ჩრდილოეთში წარმატებით გაგრძელდა, რაც რეჟიმის გარდაუვალი მარცხით დასრულდებოდა კიდეც, რომ არა ჩინეთის ფაქტორი. კორეაში ამერიკელების წარმატება და კომუნიზმის დამხობა ჩინეთისთვის დიდ საფრთხეს წარმოადგენდა. ამის გამო მაო ძედუნგმა გადაწყვიტა, რომ შექმნილი ვითარება სწორედ ის საჭიროების შემთხვევა იყო, როცა კონფლიქტში ჩრდილოეთ კორეისთვის სამხედრო მხარდაჭერით საკუთარი ინტერესების დაცვასთან ერთად საბჭოთა კავშირის მიერ დაპირებულ ეკონომიკურ დახმარებასაც მიიღებდა. ჩინეთის მიერ განხორციელებულმა შეტევებმა მოკავშირეების წინსვლა შეაჩერა. მეტიც, უკან დახევა დაიწყეს, ვიდრე საბოლოოდ 38 პარალელზე დაიკავებდნენ პოზიციებს. სწორედ ამ ხაზზე მიმდინარეობდა საბრძოლო მოქმედებები მომდევნო 2 წლის განმავლობაში. თანდათანობით დაძაბულობა მინელდა და როცა მხარეები დარწმუნდნენ, რომ კონფლიქტის გაგრძელებას აზრი აღარ ჰქონდა, 1953 წლის 27 ივლისს ამერიკა და ჩინეთი შეთანხმდნენ ზავზე, რომლის მიხედვითაც კორეა ორ სახელმწიფოდ გაიყო. ჩრდილოეთ კორეის სახალხო დემოკრატიულ რესპუბლიკად და სამხრეთ კორეად. ის ფაქტი კი, რომ იმავე წლის გაზაფხულზე საბჭოთა კავშირის კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პრეზიდიუმმა იმსჯელა და ერთხმად დაუჭირა მხარი იმ ომის შეწყვეტას, რომელშიც ქვეყანა თითქოს არ მონაწილეობდა და თვითმეტყველებს მის ინტერესებზე ამ კონფლიქტში. აღსანიშნავია, რომ დემილიტარიზებული ზონა სწორედ 38 პარალელის გასწვრივ მდებარეობს და დღემდე მის სამხრეთ ნაწილს ამერიკელი სამხედროები სამხრეთ კორეელებთან ერთად აკონტროლებენ. დღეისათვის ორი კორეა ერთმანეთის ლეგიტიმურობას არ აღიარებს. ორივე დარწმუნებულია, რომ განვითარების სწორ გზას ადგას. სამხრეთი ტექნოლოგიური პროგრესისას, ჩრდილოეთს კი სწამს, რომ მისმა კოსმონავტებმა მზეზე დადგეს ფეხი და ფეხბურთის გუნდმა მსოფლიოს ჩემპიონატი მოიგო. მე მათებულო ვარ. მომავალ შეხვედრამდე Flashback-ში. Flashback. ნაწყვეტები ისტორიიდან. Flashback. ეს იყო Flashback-ი მათე გულუასთან ერთად, რომელმაც კორეის ომის შესახებ გვიამბო. შეგახსენებთ, რომ ინტერაქტიული გასართობის საგანმანათლებლო გადაცემის, ანუ იგს-BOX-ი მოზარდებისათვის ყურება ან ნახვა ყოველ კვირას საღამოს 21 საათსა და 25 წუთიდან შეგიძლიათ რადიო პირველი არხის ეთერში ტაღაზე FM 104.4-ზე, ასევე ინტერნეტ საიტზე 1tv.gr. იგს-BOX.
ამასობაში იგს-BOX-ში მუსიკისა და ჰიტ-პოინტის დრო დადგა, მაგრამ ვიდრე გავიგებთ რა გულდება მუსიკალურ ბლოგში, შეგახსენებთ, რომ ჩვენი ვირტუალური ექსპერიმენტული კარაოკე საკუთარი ვოკალური შესაძლებლობების მოსასინჯად ეპატიჟება ყველას, ვისაც უყვარს სიმღერა, ნებისმიერ დროს ან ადგილას სიამოვნებით აყოლებს ხმას შემთხვევით მოსმენილ მელოდიას და სურვილი აქვს საკუთარი მუსიკალური შესაძლებლობების ხვებსაც გააცნოს. შეგვახმიანეთ ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე იგს-BOX-ი მოზარდებისათვის ან დაგვიკავშირეთ ტელეფონზე 240 93 20 და ჩვენს სიამოვნებით მოგცემთ ამის შესაძლებლობას. ახლა კი მოვუსმინოთ hit points. Hit point. მუსიკალური ბლოგი. Hit point. მოგესალმებით. ეს არის hit point-ი და მე მისი წამყვანი ვარ, მარიამ ცოტნიაშვილი. ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ ჩემი თაობის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მომღერალი არის ედ შერანი, რომელიც დაიბადა 1991 წლის 17 თებერვალს იორკშირში. ის დადიოდა გილდფორდის თანამედროვე მუსიკის აკადემიაში, თუმცა კურსი ბოლომდე არ დაუმთავრებია. 2011 წელს ედ შერანმა დამოუკიდებლად დადგა პიესა თანამშრომლობის მეხუთე პროექტი, რომელმაც ელტონ ჯონისა და ჯეიმი ფოქსის ყურადღება მიიქცია. Angel Records-ის სიმღერის შემდეგ მისი პირველი სოლო ალბომი Plus, რომელიც 2011 წელს გამოქვეყნდა, ბრიტანეთში დაჯილდოებულია პლატინის 6 დისკით. ამ ალბომის ერთ-ერთი სიმღერა The A-Team აღიარებულია როგორც ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო სიმღერად მუსიკალურობისა და ტექსტის მიხედვით. ედ შერანის კარიერული აღმავლობა 2012 წელს დაიწყო, როცა ის დაესწრო Taylor Swift-ის მეოთხე სტუდიური ალბომის Red გამოქვეყნებას. ედ შერანის სიმღერა The A-Team 2013 წლის გრემიზე ნომინირებული იყო წლის საუკეთესო სიმღერებს შორის. აქ მან დასახელებული სიმღერა ელტონ ჯონთან ერთად შეასრულა. მიუხედავად იმისა, რომ ედ შერანს ჯერჯერობით მხოლოდ 2 ალბომი აქვს გამოშვებული, ესენია Plus და Multiply, ის ძალიან წარმატებულია. მას უამრავი ჯილდო აქვს მიღებული, მაგალითად Brit Awards, 2 გრემი, საუკეთესო პოპ სოლო შემსრულებლის, საუკეთესო ბრიტანელი სოლო შემსრულებელი მამაკაცის და ასე შემდეგ. მოდით ახლა მოვისმინოთ ედ შერანის სიმღერა The A-Team. Ripped gloves, raincoat, tried to swim and stay afloat, dry house, wet clothes, loose change, banknotes, weary-eyed and dry throat, cool girl, no phone, no. They say she's in the class 18, stuck in her daydream. Been this way since 18, but lately her face seems slowly sinking, wasting, crumbling like pastries, and they scream the worst things in life come free to us, 'cause she's just under the upper hand and goes mad for a couple grams, and she don't wanna go outside tonight, 'cause in the pipe she'll fly to the motherland and sell love to another man. It's too cold outside for angels to fly. Now an angel died, covered in white, with closed eyes and hoping for a better life. And this time now we'll fade out tonight, straight down the line, straight down the line. And they say she's in the class 18, stuck in her daydream. Been this way since 18, but lately her face seems slowly sinking, wasting, crumbling like pastries, and they scream the worst things in life come free to us, 'cause we are all under the upper hand and go mad for a couple grams. We don't wanna go outside tonight, 'cause in the pipe we'll fly to the motherland and sell love to another man. It's too cold outside now for angels to fly, for angels to fly, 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 for angels to fly, to fly, to fly. ეს იყო ედ შერანის სიმღერა The A-Team, რომელიც ჩვენი თაობის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი შემსრულებელია. ახლა კი მინდა გიამბოთ ბრიტანულ ბენდზე Queen, რომელიც 70-იანი წლების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბენდია
Queen დაარსდა ლონდონში 1970 წელს. ბენდის წევრები იყვნენ ფრედი მერკური, სოლისტი და პიანისტი, ბრაიან მეი, გიტარისტი და ვოკალისტი, როჯერ ტეილორი, ვოკალისტი და დრამერი და ჯონ დიკონი, ბას-გიტარისტი. ისინი ასრულებდნენ სიმღერებს პროგრესული როკის, ჰარდ როკის, მძიმე მეტალის,არენა როკისა და პოპ როკის ჟანრებში. სანამ Queen ჩამოყალიბდებოდა, ბრაიან მეი და როჯერ ტეილორი ერთად უდგნენ ბენდში Smile. ფრედი მერკური ამ ჯგუფის ფანი იყო და ისინი წაახალისა ხმის ჩამწერი ახალი აპარატურით. მოგვიანებით კი ბენდში გაწევრიანდა და სწორედ მისი იდეა იყო სახელი Queen. ჯონ დიკონს მალევე შეუერთდა ჯგუფს 1973 წელს, მანამდე სანამ ისინი პირველ სტუდიურ ალბომს ჩაწერდნენ. ბენდს საერთაშორისო წარმატება მოუტანა სტუდიურმა ალბომებმა Sheer Heart Attack და A Night at the Opera. სიმღერა Bohemian Rhapsody კი 9 კვირის განმავლობაში ლიდერობდა ბრიტანულ ჩარტებში და დღემდე ყოველთვის ცნობილი და საყვარელი სიმღერაა. Queen-ის მომდევნო ალბომები News of the World შეიცავს სიმღერებს We Will Rock You და We Are the Champions, რომლებიც დღემდე სპორტული ივენთების ჰიმნია. 1980 წლისთვის Another One Bites the Dust ყველაზე გაყიდვადი სიმღერა იყო, ხოლო Greatest Hits ყველაზე გაყიდვადი ალბომი ბრიტანეთში. მან მიიღო პლატინის 8 დისკი. 1991 წელს მერკური გარდაიცვალა პნევმონიის გართულების გამო. ჯონ დიკონმა კი 1997 წელს უბრალოდ დატოვა ბენდი, რის გამოც მეისა და ტეილორს დუეტში უწევდათ Queen-ის კარიერის გაგრძელება. მიუხედავად ყველაფრისა, Queen-ს ეკუთვნის ყველა დროის ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი ნამუშევრები და შეტანილია Rock and Roll Hall of Fame მისიაში და ჯგუფს აქვს 18 სიმღერა და 10 DVD, რომლებიც საუკეთესოებადაა აღიარებული. Will you do the fandango? Thunderbolt and lightning, very, very frightening me. Galileo, Galileo, Galileo Figaro. Magnifico! I'm just a poor boy, nobody loves me. He's just a poor boy from a poor family, sparing his life from this monstrosity. Easy come, easy go, will you let me go? Bismillah, no, we will not let you go. Let him go! Bismillah, we will not let you go. Let him go! Bismillah, we will not let you go. Let me go! We'll not let you go. Let me go! We'll not let you go. Let me go! No, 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 no. Oh, mamma mia, mamma mia. Mamma mia, let me go. Beelzebub has a devil put aside for me. For me. For me. ეს იყო Queen სიმღერით Bohemian Rhapsody. მე მარიამ ცოტნიაშვილი ვარ და მომავალ შეხვედრამდე Hit Point-ში. Hit Point. მუსიკალური ბლოგი. Hit Point.
გადაცემა დასრულდა. ვიდრე დაგამშვიდობებით გეტყვით, რომ თუ თქვენს გაგიჩნდათ იგს-BOX-ის გუნდთან ერთად მუშაობაში მონაწილეობით განსხვავებული და სასარგებლო გამოცდილების მიღების სურვილი, შეგვეხმიანეთ და ჩვენს სიამოვნებით მოგცემთ ამის შესაძლებლობას. მე გადაცემის წამყვანი ქრისტინე სამხარაძე იგს-BOX-ის შემოქმედებით ჯგუფთან ერთად მოუთმენლად ველი თქვენს გამოხმაურებას. შეგახსენებთ, რომ რადიო პირველი არხის ეთერში ტალღაზე FM 104-ზე, ასევე ინტერნეტში მისამართზე 1tv.gi თქვენ უსმენდით ან უყურებდით ინტერაქტიულ გასართობ საგანმანათლებლო გადაცემას, ანუ იგს-BOX მოზარდებისათვის. გადაცემაზე მუშაობდნენ პროექტის ავტორი მარიამ და ხმის რეჟისორი მიხეილ კოჩაძე. შევხვდებით კვირას 21 საათსა და 25 წუთზე. ინტერაქტიული, გასართობი, საგანმანათლებლო. იგს-BOX. მოზარდებისთვის. იგს-BOX.